მოგესალმებით. კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის სამართლის ფაკულტეტი წარმოგიდგენთ პოდკასტების სერიას სამართლის სივრცე. ჩვენ ვისაუბრებთ პოდკასტების ფარგლებში ისეთ აქტუალურ საკითხებზე, რომელიც მნიშვნელოვანია სამართლის დარგის სპეციალისტებისთვის, დაინტერესებული მხარეებისთვის და ნებისმიერი სამიზნე აუდიტორისთვის, ვისთვისაც საინტერესო იქნება სამართლებრივი საკითხები სხვადასხვა რაკურსით. დღეს ჩვენ სტუმრად ყავს მოწვეული სამართლის დარგის სპეციალისტი, ადვოკატი და იურისტი ლევან ანუბაშვილი. მოგესალმებით ლევან, მადლობა სტუმრობისთვის. ჩვენი დღევანდელი თემა საკმაოდ აქტუალურია და სიახლესაც წარმოადგენს საქართველოს სივრცეში, სამართლებრივ სივრცეშიც, მათ შორის ეს არის ციფრული ანაბეჭდის საკითხი და მათი მნიშვნელობა დღევანდელ რეალობაში. ვფიქრობ, რომ აუდიტორისთვისაც ძალიან საინტერესო იქნება. ამ მიმართულებით არაერთი სტატია გამოცემული, მათ შორის თქვენს ბრძანდების სტატიის ავტორი, მაგრამ ალბათ უფრო საინტერესო იქნება უფრო დეტალურად აუხსნათ, რას ნიშნავს ზოგადად ანაბეჭდები სივრცეში, ონლაინ სივრცეში და რა მნიშვნელობის მატარებელია ეს ყველაფერი საზოგადოებისთვის, ვინც აქტიურად მოიხმარს ინტერნეტ სამყაროში, არის ესე ვთქვათ გაცნობიერებული, სხვადასხვა აქტივებს ახორციელებს და სხვადასხვა მიზნებისთვის იყენებს ამ ყველაფერს. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. ადამიანის ციფრული ანაბეჭდი ინტერნეტში არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი და უნდა გვახსოვდეს ის, რომ ნებისმიერი ქმედება, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ ინტერნეტში, ინტერნეტი ამას აღრიცხავს, ამუშავებს და ინახავს. ფაქტიურად ეს ინფორმაცია ინახება სამუდამოდ. ნებისმიერ ადამიანს, რომელსაც ერთხელ მაინც უსარგებლია ინტერნეტით, მათ აქვს ციფრული ანაბეჭდი. და ეს ციფრული ანაბეჭდი ისეთივე უნიკალური არის, როგორც მაგალითად თითის ანაბეჭდი. საინტერესო არის, რომ ციფრულ ანაბეჭს ზოგჯერ ციფრულ ჩტილსაც უწოდებენ, ისევე როგორც ჩვეულებრივ ჩტილს ადამიანი ვერ მოიცილებს, ციფრული ანაბეჭდი, ციფრული ჩტილიც ყოველთვის მას თანსდევს. ციფრული ანაბეჭდი შეიძლება იყოს ორი სახის, აქტიური და პასიური. თვითონ სათაურიც მიუთითებს მათ სხვაობაზე ნაწილობრივ. აქტიური ანაბეჭდი არის ის ინფორმაცია, ის ფაილები, ვიდეოები, რომლებსაც ჩვენ თავად ტვირთავთ ინტერნეტში. ეს შეიძლება იყოს მაგალითად გაგზავნილი ელექტრონული წერილები, ნებისმიერი გარიგება, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ ინტერნეტში, როდესაც ყიდულობთ რაიმე მომსახურებას ან საგანს, ესეც ხდება ციფრული ანაბეჭდის ნაწილი. ეს არის აქტიური ანაბეჭდი. მაგრამ ასევე არსებობს პასიური ანაბეჭდი, რომელიც მოიცავს იმ ინფორმაციას, რომელსაც ინტერნეტი იმახსოვრებს ჩვენი ნების მიუხედავად. მაგალითად, როდესაც ჩვენი კომპიუტერით უკავშირდებით რომელიმე სერვერს, ეს სერვერი იმახსოვრებს ჩვენი კომპიუტერის IP მისამართს, იმახსოვრებს იმ დროს, რა დროის განმავლობაში ჩვენ ვიყავით დაკავშირებული ამ სერვერთან, იმახსოვრებს იმას, თუ რა წავიკითხეთ, რა ფაილი ჩამოტვირთეთ და ასე შემდეგ. ანუ ეს არის უკვე პასიური ანაბეჭდი, რომელიც ინფორმაცია, რომელიც გროვდება ჩვენი ნების მიუხედავად. ციფრული ანაბეჭდის თავისებურება ის არის, რომ ციფრული ანაბეჭდი შეიძლება ქონდეს იმ ადამიანსაც, რომელსაც საერთოდ არ უსარგებლია ინტერნეტი, შეიძლება ეს უცნაურად ჟღერდეს, მაგრამ მოვიყვან მაგალითს, როდესაც ბავშვი დაიბადება, ძალიან ხშირად მისი მშობლები უღებენ ფოტოებს, ვიდეოებს და შემდეგ ავრცელებენ სოციალური ქსელით სხვადასხვა ინტერნეტ საიტზე. ესეც ქმნის ადამიანის ბავშვის ციფრულ ანაბეჭდს. საინტერესო ის არის, რომ მშობლებს ხშირად ავიწყდებათ, რომ ბავშვს აქვს გარკვეული თავისი ინტერესები და ძალიან დიდი მოცულობის ინფორმაციას ავრცელებენ ბავშვის შესახებ. მაგალითად, ინგლისში ჩატარდა კვლევა, რომელმაც აჩვენა, რომ სანამ ბავშვი მიაღწევს 5 წლის ასაკს, დაახლოებით 1000 ფოტო არის უკვე გავრცელებული მისი მშობლების მიერ საშუალოდ. ეს ნიშნავს, რომ დაახლოებით ყოველ მეორე დღეს მშობლები ტვირთავენ ერთ ან ორ ფოტოს, შეიძლება ვიდეოს იყოს. როდესაც ბავშვი გაიზრდება, ამ მოცულობის ინფორმაციამ შეიძლება მას გარკვეული დისკომფორტი შეუქმნას. მნიშვნელოვანი ისიც არის, რომ მშობლებს ხშირად არ უცხოვრიათ იმ პერიოდში, როდესაც მათ შესახებ ასეთი დიდი მოცულობის ინფორმაცია ხელმისაწვდომი იქნებოდა საჯაროდ და ხშირად მშობლები სამწუხაროდ ვერაცნობიერებენ იმ რისკებს, რომელიც დაკავშირებულია ამ დიდი მოცულობის ინფორმაციის გავრცელებასთან. შემდეგ ბავშვები იზრდებიან, ეს უქმნის მათ დისკომფორტს. და 2016 წელს მოხდა ეს საინტერესო შემთხვევა, მსოფლიო მედიამ გავცელა ინფორმაცია ავსტრიაში მცხოვრები ქალბატონის შესახებ, რომელმაც მიაღწია სრულწლოვანებას, გახდა 18 წლის და გავცელდა ინფორმაცია, რომ მან უჩილა საკუთარ მშობლებს სასამართლოში.
დავის საგანი იყო სოციალური ქსელიდან იმ ფოტოების წაშლა, რომელიც ამ გოგონას ბავშვობის პერიოდში ატვირთეს მისმა მშობლებმა. Მედიამ შემდეგ ჟურნალისტებმა გადაამოწმეს ეს ინფორმაცია და აღმოჩნდა, რომ ეს ინფორმაცია არ იყო ბოლომდე ზუსტი, ფაქტიურად სტარ ინფორმაცია აღმოჩნდა, მაგრამ ამის მიუხედავად მსგავსი დავები შეიძლება წარმოიშვას მომავალში. Ალევა, ჩაგეკითხებით, საქართველოში თუ ყოფილა მსგავსი პრეცედენტი, ვთქვათ, რომ ციფრულ ანაბეჭდებთან დაკავშირებით კონკრეტულ ფიზიკურ პირს აღუძრავს სარჩელის და შეუტანია სასამართლოში? საქართველოს რეალობიდან გამომდინარე, მე გამიჭირდება კონკრეტული სასამართლო დავის დასახელება. ზოგადად ციფრული ანაბეჭდი აქვს ნებისმიერ ადამიანს და შეიძლება ნებისმიერ ადამიანს წარმოეშვას სურვილი, რომ გარკვეული ინფორმაცია წაშალოს კონკრეტული საიტიდან. ამის სხვადასხვა მექანიზმები არსებობს. ერთი, რომ შეიძლება მოხდეს პირდაპირ მიმართვა, დაკავშირება კონკრეტულ საიტთან და თხოვნა, რომ ეს ინფორმაცია წაიშალოს. ასეთი თხოვნა შეიძლება დაკმაყოფილდეს, შეიძლება არ დაკმაყოფილდეს. თუ საიტმა უარი თქვა ინფორმაციის წაშლაზე, უკვე შემდგომი ნაბიჯი არის ეგრეთ წოდებული დავიწყების უფლების გამოყენება. ეს არის right to be forgotten, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი უფლება არის. ამ უფლების გამოყენების პრეცედენტები ყოფილა, რომლის შესახებ მე მაქვს ინფორმაცია და ალბათ უფრო მეტი, რომლის შესახებ შეიძლება არ ვიცოდე. ეს არის ჩვეულებრივი ფორმა, რომელიც უნდა შეივსოს Google-ის მეშვეობით, ან შეიძლება სხვა საძიებო სისტემის დახმარებით, და ეს არის თხოვნა, რომ საძიებო სისტემამ თავისი ძებნის შედეგებიდან ამოაგდოს კონკრეტული ბმული კონკრეტულ საიტთან. ასეთი ფორმები თითქმის ყველა საძიებო სისტემას აქვს და შემდეგ უკვე Google-ი თუ სხვა საძიებო სისტემა მიიღებს გადაწყვეტილებას ამოაგდოს თავისი ბაზიდან კონკრეტული ბმული თუ არა. ეს უკვე ხშირად სუბიექტური გადაწყვეტილება არის და ალბათ ამის ბევრი პრეცედენტი იქნება, თუმცა მე მახსოვს ერთი შემთხვევა, როდესაც ჩემმა მეგობარმა შეავსო ასეთი ფორმა და Google-მა უარი უთხრა ინფორმაციის წაშლაზე. ამ შემთხვევაში მას მოუვიდა უარი. ლევან, საქართველოს რეალობაში, ქართულ რეალობაში როგორ არის ჩვენი საკანონმდებლო ბაზა მოწესრიგებული? თუ არის მზად ამ მიმართულებით, ვიცით რომ არსებობს პერსონალურ მონაცემთა დაცვის შესახებ კანონი, თუმცა ეს კანონი პასუხობს თუ არა იმ გამოწვევას, რაც შეიძლება იყოს ციფრულ ანაბეჭდთან დაკავშირებული? Ძალიან საინტერესო შეკითხვა არის. ინტერნეტი არის გლობალური, ანუ ნებისმიერი საიტი, რომელიც არსებობს ინტერნეტში, მასთან ცდომა შეიძლება ნებისმიერი სახელმწიფოდან, თითქმის ნებისმიერი სახელმწიფოდან, და ჩვენი კანონი, საქართველოს კანონი მოქმედებს მხოლოდ საქართველოს ტერიტორიაზე. ციფრული ანაბეჭდი ადამიანის შედგება ძალიან დიდი მოცულობის ინფორმაციისგან და ეს ინფორმაცია შეიძლება ინახებოდეს სხვადასხვა სერვერზე, სხვადასხვა სახელმწიფოში. ამ სახელმწიფოების კანონმდებლობა ზოგჯერ განსხვავებული არის. საქართველოს აქვს ძალიან კარგი კანონი, რომელიც 2024 წლის 1 მარტიდან შევიდა ძალაში. ასევე ევროკავშირის ფარგლებში მოქმედებს მონაცემთა დაცვის ზოგადი რეგულაცია, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო ის არის, რომ ხშირად ინფორმაცია, რომელიც შეადგენს ციფრულ ანაბეჭდს, ინახება ამერიკული კომპანიების სერვერებზე. ეს იქნება ამ სერვერები ევროპაში თუ ამერიკის შეერთებულ შტატებში. საინტერესო ის არის, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებს არ აქვს ერთიანი კანონმდებლობა პერსონალური მონაცემების დაცვის შესახებ. მათ აქვთ სხვადასხვა ნორმატიული აქტი, რომელიც არეგულირებს პერსონალური მონაცემების დამუშავებას, დაცვას სხვადასხვა სფეროში, მაგალითად ჯანდაცვის სფეროში, სამანკო სფეროში, სესე სამართლის საქმის გამოძიების დროს და ასე შემდეგ. ანუ ეს არის სხვადასხვა და განსხვავებული კანონმდებლობა, რომელიც ხშირად არ ეფუძნება რაღაც ერთიან პრინციპებს და ეს არის აბსოლუტურად განსხვავებული მიდგომა, საქართველოსგან განსხვავებული მიდგომა. თუ ურთიერთობა არ სწდება საქართველოს და შესაძლებელია საქართველოს კანონმდებლობის გამოყენება, ამ შემთხვევაში მონაცემთა სუბიექტს უადვილდება დასახული მიზნის მიღწევა, მაგრამ თუ საკითხი ეხება უცხოურ საიტს, შეიძლება მიზნის მიღწევა, ინფორმაციის წაშლა გარკვეულ შემთხვევაში გართულდეს. იცით რა მაინტერესებს ლევან, ანუ ბიომეტრიული მონაცემები, რასაც ითვალისწინებს ჩვენი კანონმდებლობა, ხო? რამდენად მასში არის ციფრულ ანაბეჭდთან, იმიტომ რომ შესაძლოა ფოტოსურათი პირობითად, რომელიც თქვენ წეგანი აღნიშნეთ, რა განათავსა, ბიომეტრიულ მონაცემებს შეიცავს.
ამ მიმართულებით დარღვევის ფაქტის დადგენა არის თუ არა შესაძლებელი პირობითად და ფარავს თუ არა ანაბეჭდი, ციფრული ანაბეჭდი ამ ბიომეტრიულ მონაცემებს და ხდება თუ არა ამ რეგულაციის სფეროში, ეს მაინტერესებს. კი, ბიომეტრიული მონაცემები ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის. ციფრული ანაბეჭდი მოიცავს მათ შორის ბიომეტრიულ ინფორმაციას, ის ფოტოები, რომელსაც ჩვენ ვირთავთ სოციალურ ქსელში, ხდება Facebook-ზე, Instagram-ზე და სხვა საიტებზე. აქ ძალიან მნიშვნელოვანი ერთი საკითხის გათვალისწინება, ხშირად ამბობენ, რომ ნებისმიერ ინფორმაცია, რომელიც იტვირთება ინტერნეტში, Facebook-ში, სოციალურ ქსელებში, სამუდამოდ რჩება იქ. ჩვენ შეიძლება ავტვირთოთ კონკრეტული ფოტო მაგალითად Facebook-ზე, შემდეგ ეს ფოტო წავშალოთ და გვეგონოს, რომ ეს ფოტო სამუდამოდ გაქრა, მაგრამ სინამდვილეში Facebook-ის სერვერზე ეს ფოტო მაინც რჩება. ჩვენ შეიძლება ჩვენი პირადი ანგარიშიდან ეს წავშალოთ, მაგრამ Facebook-ის სერვერებზე ეს ფოტო მაინც დარჩება. კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ამ მონაცემთა ერთობლიობა ხშირად ინახება სხვადასხვა სერვერზე, სხვადასხვა სახელმწიფოში და იგივე ბიომეტრიული მონაცემების დაცვის კუთხით ამერიკის ზოგიერთ შტატში არსებობს მაგალითად ამ ბიომეტრიული მონაცემების დაცვის მონაცემსრიგებელი კანონმდებლობა, მაგრამ მთლიანობაში უნდა გვახსოვდეს, რომ ინტერნეტ კომპანიები რეგისტრირებული არიან და ისინი მდებარეობენ სხვადასხვა სახელმწიფოში და სახელმწიფოებს შეიძლება ჰქონდეთ განსხვავებული კანონმდებლობა. მე დავიწყე საუბარი იმაზე, თუ როგორ შეუძლია ადამიანს წაშალოს ინფორმაცია, რომელიც შეადგენს მის ციფრულ ანაბეჭდს. უბრალოდ აქ დავაკონკრეტებ იმას, რომ ციფრული ანაბეჭდის სრულად წაშლა არის შეუძლებელი. ის ინფორმაცია, რომელიც ინახება ინტერნეტში, სამუდამოდ იქნება იქ. ჩვენ შეიძლება მივახციოთ გარკვეული ინფორმაციის წაშლას, მაგრამ ციფრულ ანაბეჭდს უბრალოდ ვერ გავაკროთ. აქ შეიძლება გაჩნდეს შეკითხვა, რამდენად ეფექტური იქნება მაგალითად სარჩელის შეტანა სასამართლოში და მე მინდა მოგიყვეთ ერთი შემთხვევის შესახებ, რომელიც შემთხვა ბარბარა სტრეიზანდს, ეს არის ამერიკელი მსახიობი და მომღერალი, მისი სახლის ფოტო იყო განთავსებული ინტერნეტში, რაც მას არ მოეწონა. ამ ფოტოს ჰქონდა 4 ნახვა, ეს ციფრი საინტერესო არის ამ ისტორიისთვის. ფოტოს ჰქონდა 4 ნახვა, ბარბარას არ მოეწონა ამ ფოტოს არსებობა ინტერნეტში და უკავშირდა თავის ადვოკატებს. ადვოკატებმა ურჩიეს, რომ მოდი სარჩელი შევიტანოთ სასამართლოში და მოვითხოვოთ ამ ფოტოს წაშლა. მათ შეიტანეს სარჩელი, ამ სარჩელის შესახებ გაიგო მედიამ, სხვადასხვა მედია საშუალებამ გაავრცელა ინფორმაცია ამ სასამართლო დავის შესახებ და ნახვების რაოდენობამ 4-დან აიწია 500,000-ამდე, 900,000-ამდე. ლევან, დავაზუსტებ. ამ შემთხვევაში მოპასუხე მხარე, კონკრეტულად კომპანია, რომელიმე პლატფორმის წარმომადგენელი, თუ უშუალოდ ვინ არის სუბიექტი ამ შემთხვევაში, ვინ უნდა იყოს მოპასუხე, სათანადო მოპასუხე? მოპასუხის საკითხის დადგენაც მნიშვნელოვანი არის. ზოგიერთ შემთხვევაში მოპასუხის დადგენა შეიძლება გართულდეს. მაგალითად, თუ ინფორმაცია ადამიანის შესახებ არის გავრცელებული სოციალურ ქსელის ანგარიშზე, ანგარიშის მეშვეობით და ჩვენ არ ვიცით, ვინ მართავს ამ ანგარიშს. Facebook-ზე ადამიანს შეუძლია დარეგისტრირდეს გამოგონილი სახელი და გვარით, მართალია ეს Facebook-ის სტანდარტული წესების დარღვევა არის, მაგრამ ხშირია შემთხვევები, როდესაც ანგარიში არსებობს, შეიძლება აქ იდენტობის მოპარვის პრობლემაც იყოს, სხვისი ფოტოთი და სხვისი სახელი და გვარით, აბსოლუტურად სხვა ადამიანი იყოს დარეგისტრირებული. ამ შემთხვევაში შეიძლება რთული იყოს მოპასუხის დადგენა. ამ კონკრეტულ შემთხვევაში, რომელიც თქვა ბარბარა სტრეიზანდს ეხება, მან იცოდა, ვინ იყო მოპასუხე, ეს იყო ორგანიზაცია, რომელიც მუშაობდა გარემოს დაცვის საკითხებზე. მათ არანაირი ინტერესი არ ჰქონდათ, რომ ჩარეულიყვნენ და ხელი შეეშალათ ბარბარა სტრეიზანდისთვის, ან მის პირად ცხოვრებაში შეჭრილიყვნენ რაიმე ფორმით. საინტერესო ის არის, რომ ბარბარამ წააგო ეს სასამართლო დავა, ეს ფოტო ნახა 500,000 ადამიანმა, 900,000-მა და წარმოიშვა ეს ტერმინი სტრეიზანდის ეფექტი. სტრეიზანდის ეფექტი ნიშნავს, რომ როდესაც ინტერნეტში არის განთავსებული გარკვეული ინფორმაცია და ადამიანი ცდილობს ამ ინფორმაციის წაშლას, ამან შეიძლება გამოიწვიოს საპირისპირო ეფექტი. პირიქით ამ ინფორმაციის მიმართ გაიზარდოს ინტერესი, უფრო მეტმა ადამიანმა ნახოს, მეტმა ადამიანმა გადმოწეროს. და საინტერესო ის არის, რომ სტრეიზანდის ეფექტი მოქმედებს არამხოლოდ ცნობილი ადამიანების მიმართ, არამედ სტრეიზანდის ეფექტი შეიძლება გავრცელდეს ნებისმიერ ადამიანზე, მათ შორის, რომელიც შეიძლება საზოგადოებისთვის არ იყოს ცნობილი. ამიტომ სარჩელის შეტანა სასამართლოში ინფორმაციის წაშლის მოთხოვნით ესეც ყოველთვის არ არის საუკეთესო გამოსავალი.
ბატონო, მადლობა საინტერესო საკითხის წამოჭრისთვის და ძალიან მნიშვნელოვანი მე არ ვიცოდი სიმართლე გითხრათ ბარბარა სტრეიზანდის ეფექტი თუ იყო ესეთი ცნობილი ფაქტი. ასევე ლევან მაინტერესებს რა მიზნით შეიძლება გამოყენებული იქნას ციფრული ანაბეჭდები. ანუ ალბათ დადებითი მხარეც ექნება და უარყოფითი მხარე და ეს რო გამომიჯოთ ერთმანეთისგან. დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. ციფრული ანაბეჭდი შეიძლება იყოს გამოყენებული უამრავი მიზნით. ძალიან ხშირად ციფრულ ანაბეჭდს იყენებენ დამსაქმებლები. მაგალითად, როდესაც ადამიანი გააგზავნის აპლიკაციას ვაკანსიაზე, დამსაქმებელი სანამ მიიღებს საბოლოო გადაწყვეტილებას, ამოწმებს ციფრულ ანაბეჭდს. ძალიან მარტივად Google-ის მეშვეობით მოძებნის ინფორმაციას ამ ადამიანის შესახებ. შემდეგ უკვე მიიღებს საბოლოო გადაწყვეტილებას. აქ უნდა აღინიშნოს ერთი გარემოება, რომ ციფრული ანაბეჭდის მეშვეობით დამსაქმებელმა შეიძლება მიიღოს ინფორმაცია ისეთი საკითხების შესახებ, რომელთა შესახებ გასაუბრებაზე შეკითხვას ვერ დასვავს. თუმცა ციფრულ ანაბეჭდმა შეიძლება ეს ინფორმაცია განხილოს კანდიდატ შესახებ. ციფრულ ანაბეჭდს იყენებენ ბანკები, მაგალითად სანამ გასცემენ სეს კონკრეტულ პიროვნებაზე. ციფრულ ანაბეჭდს ასევე იყენებენ კომპანიები, რომ გაიგონ ჩვენი, როგორც ინტერნეტის მომხმარებლების ინტერესები, რომ შემდეგ გამოგვიგზავნონ კომერციული შეთავაზებები. ანუ ციფრული ანაბეჭდის გამოყენების ფორმები არის უამრავი და ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ნებისმიერ ადამიანს ახსოვდეს, რომ ნებისმიერ ინფორმაცია, რომელსაც ის განათავსებს ინტერნეტში, ეს ინფორმაცია ია სამუდამოდ დარჩება დიდი ალბათობით და ეს ინფორმაცია ყოველთვის იქნება ხელმისაწვდომი. ერთის ხრივ ეს არის ცუდი, მაგრამ მეორეს ხრივ თუ ადამიანს ეს აქვს გასნობიერებული, მან შეიძლება შექმნას ისეთი ციფრული ანაბეჭდი, რომელიც მომავალში მას დაეხმარება. მაგალითად, ადამიანმა გააკეთოს აქცენტი თავის პროფესიულ მიღწევებზე, წარმატებაზე, სხვადასხვა სფეროში, სწავლაში, სპორტში და ასე შემდეგ და შემდეგ ეს ციფრული ანაბეჭდი უკვე მას შეიძლება გამოადგეს და მისთვის არგებლის მონტანე იყოს. იმ შემთხვევაში თუ კონკრეტული პირი მიიჩნევს, რომ დაირღვა მისი უფლება და ციფრული ანაბეჭდი იქნა არასწორად გამოყენებული. ამ შემთხვევაში ზიანის ანაზღაურების კუთხით თუ არის რაიმე ესეთი ხელშესახები პრაქტიკა, თუნდაც ეროვნულ დონეზე ან საერთაშორისო დონეზე, მაქსიმალური თანხა რა მოუთხოვია კონკრეტულ პირს, ვთქვათ, მიყენებული ზიანისთვის, რომელიც მისთვის არასასურველი იყო ეს ფაქტი კონკრეტული. ამ შემთხვევაში მე გამიჭირდება ქართული სასამართლო პრაქტიკის მაგალითების მოყვანა, თუმცა ზოგიერთ შემთხვევაში თუ დარღვევა არ შედის პერსონალური მონაცემების დაცვის სამსახურის კომპეტენციაში, ამ შემთხვევაში შესაძლებელია საჩივრით მიმართვა და კანონმდებლობით გათვალისწინებული ადმინისტრაციული სახელები, ჯარიმები სხვადასხვა ოდენობის. რაც შეეხება სამოქალაქო სარჩელს, ამ შემთხვევაში მოსარჩელეზე იქნება მტკიცების ტვირთი. ციფრული ანაბეჭდის გამოყენების შემთხვევაში ალბათ ვერ მოხდება მორალური ზიანის მოთხოვნა, თუმცა ეს დამოკიდებულია კონკრეტული საკითხის გარემოებებზე. შეფასების საკითხი არის, შეიძლება ისე იქნეს გამოყენებული კონკრეტული ფოტო ან რაიმე მსგავსი, რომ ამ ადამიანს რაღაც მორალური ტანჯვა მიადგეს. და ალბათ ეს უფრო სხვა საკითხი, უფრო გასავრცობი თემაა, სამართლებრივად შეუძლია თუ არა მორალური ზიანის ანაზღაურება. ალბათ ამერიკაში უფრო შესაძლებელი იქნება ამ კუთხით მორალური ზიანის ანაზღაურება, რას ფიქრობთ თქვენ? კი, ეს კონკრეტულ დავაზე არის დამოკიდებული და კონკრეტული დავის დეტალებზე, თუმცა უნდა გვახსოვდეს ერთი მნიშვნელოვანი გარემოება, რომ ციფრული ანაბეჭდი უმეტეს შემთხვევაში იქნება უშუალოდ ადამიანის მიერ. ანუ მხოლოდ გამონაკლის შემთხვევებში ძალიან იშვიათად ინფორმაციას ადამიანის შესახებ ავრცელებენ სხვები. შეიძლება მაგალითად მეგობარმა გააცელოს მეგობრის ფოტო ან ვიდეო, თუმცა უმეტეს შემთხვევაში ფოტოს ავრცელებს უშუალოდ ადამიანი, ჩვენ თავად ვავრცელებთ ამ ინფორმაციას და ეს ფოტო შეიძლება გამოყენებული იყოს სხვადასხვა მიზნით, თუმცა მაინც საწყისი წერტილი ის არის, რომ თავად ადამიანი ავრცელებს ამ ინფორმაციას. ლევან, ერთი ალბათ ძალიან საინტერესო შეკითხვა და მაყურებელსაც დააინტერესებს, Facebook პლატფორმა, ყველაზე ცნობილი პლატფორმა, ასე თუ ისე სხვა პლატფორმებთან მიმართებით საქართველოსში ყოველ შემთხვევაში. როგორ აღიქმება, ეს არის საჯარო სივრცე, როდესაც უკვე საჯარო დაახპოსტი განთავსებული და ამ შემთხვევაში კონკრეტულმა პიროვნებამ თუ აიღო საჯარო სივრციდან ამ ადამიანის, თუ მივიჩნევს საჯარო სივრცედ მის გვერდს, რამდენად აქვს მას ლეგიტიმური უფლება, ესე ვთქვა, სამართლებრივად, რომ ედაოს კონკრეტულ პირს არასწორი გამოყენებისთვის ციფრული ანაბეჭდის პირობითად.
სოციალური ქსელი, Facebook, Instagram, YouTube, ჩვენ შეიძლება გონია, რომ ეს არის პირადი სივრცე, მაგრამ რეალურად ეს არის საჯარო სივრცე. საჯარო სივრცე არის, თუნდაც მაგალითად, როდესაც ჩვენ პრაიმერ ფოტოს ავტვირთავთ და მიუთითებთ, რომ ეს ფოტო ხელმისაწვდომი უნდა იყოს მხოლოდ ჩვენი მეგობრებისთვის. ესეც არის ფაქტიურად საჯარო გავრცელება. ამიტომ ძალიან სიფრთხილე მართებს ინტერნეტის ყველა მომხმარებელ, სოციალური ქსელის ყველა მომხმარებელს და ეს მიდგომა, რომ ეს პირადი სივრცეა და მე ეს ჩემთვის დავწერე ან ჩემი მეგობრებისთვის, პრინციპში არასწორი არის. თუნდაც დახურული ჯგუფი იყოს და იმ ჯგუფში იყოს ძალიან შეზღუდული რაოდენობის მომხმარებელი, თუ იქ თუნდაც რამდენი მომხმარებელი არის, ფაქტიურად მაინც გარკვეულად საჯარო გამოდის, იმიტომ რომ ეს არ არის კომუნიკაცია ორ ადამიანს შორის, ანუ ეს უკვე რაღაც საჯარო სივრცის ელემენტებს ატარებს. დიახ, მადლობა ლევან და ასე მაინტერესებს ამ შემთხვევაში მარეგულირებელი კანონმდებლობა, მხოლოდ პერსონალურ მომენტებში შესახებ კანონი არსებობს, ვიცით ხო? და საერთაშორისო აქტები კიდევ. სხვა რაიმე კონკრეტულად ციფრულ ანაბეჭდთან დაკავშირებით რაიმე ნორმატიული აქტი თუ არსებობს, რომელიც უნდა ვიცოდეთ და ამ შემთხვევაში სადაც შეგვიძლია კონკრეტულად ამოვიკითხოთ ის მარეგულირებელი ნორმები, რაც თავსდებადია ამ რეგულაციებისთვის. პერსონალურ მონაცემთა დაცვის შესახებ კანონი, ეს არის უკვე სპეციალური კანონმდებლობა, თუმცა ციფრული ანაბეჭდის გამოყენება შეიძლება მოხდეს სხვადასხვა ფორმით და თუ ციფრული ანაბეჭდის გამოყენება მაგალითად არღოს შრომის კანონმდებლობას, აქ უკვე შესაძლებელია გარკვეულ ფარგლებში შრომის კოდექსის ნორმების გამოყენება, მათ შორის სამოქალაქო კოდექსის დელიქტური ვალდებულებების მარეგულირებელი ნორმები ან თუნდაც სამოქალაქო კოდექსის 18 მუხლი, რომელიც იცავს ადამიანის პირად უფლებებს. ანუ ამ შემთხვევაში ყველაფერი არის დამოკიდებული თვითონ იმ კონკრეტული დავის და კონკრეტული დარღვევის შინაარსზე, თუ რა ფორმით, რა შინაარსით ირღვევა ადამიანის უფლებები, თუმცა პერსონალური მონაცემების დაცვის შესახებ კანონმდებლობა ალბათ ყველაზე უფრო სპეციალური კანონია, რომელიც ამ ურთიერთობებს აწესრიგებს. სასამართლო ხელისუფლება რამდენად არის მზად მსგავსი კატეგორიის დავების განხილვისთვის, იმიტომ რომ როგორც ახსენეთ, ასეთი დავა სავარაუდოდ არ განუხილავს ქართულ სასამართლოს. რამდენად არის, ანუ გადამზადება ამ მიმართულებით, რომ ამგვარი ციფრულ ანაბეჭდთან დაკავშირებით წარმოშობილ დავას უპასუხო სასამართლო ხელისუფლება? საქართველოს სასამართლოში არაერთი დავა ყოფილა, რომელიც დაკავშირებულია სოციალურ ქსელებთან, მათ შორის ინტელექტუალური საკუთრების უფლების დარღვევასთან, ცილისწამება სოციალურ ქსელებში და ასე შემდეგ, მაგრამ ერთ-ერთი აქტუალური პრობლემა არის მოპასუხის დადგენა. ხშირად სოციალურ ქსელში ანგარიში არის გახსნილი ადამიანის მიერ, რომელიც იყენებს სხვის სახელს, იყენებს სხვა ადამიანის ფოტოს, შესაბამისად რთული არის მოპასუხის დადგენა. ეს არის ერთ-ერთი პრაქტიკული პრობლემა, რომელიც ართულებს სასამართლო დავებს. თუ მოპასუხე არ არის ცნობილი, უბრალოდ არ ვიცი ვის წინამდებ შევიტანო სარჩელი და ამ საკითხის გადაწყვეტის გზა ჯერჯერობით საქართველოს კანონმდებლობაში არ არის. ლევან, ბოლოს შეკითხვა, თქვენი აზრით ინტერესი ამ დარგის მიმართ როგორია ახალი თაობის იურისტების მხრიდან? არის თუ არა ინტერესი და მზაობა, რომ ამ დარგს როგორც სპეციალისტები დაეუფლონ? ძალიან დიდი ინტერესი არის როგორც სტუდენტების მხრიდან, ისე დასაქმებულების მხრიდან. არაერთმა უნივერსიტეტმა დაამატა ინტერნეტის სამართალი, ინტერნეტის სამართლებრივი რეგულირების საკითხები თავის პროგრამას გამომდინარე იქიდან, რომ ძალიან აქტუალური არის, მნიშვნელოვანი არის და ეს დარგი, ინტერნეტის სამართალი, კიბერსივრცის სამართალი, როგორც ზოგჯერ უწოდებენ, ძალიან საინტერესო არის, რაც უფრო მეტი დრო გავა, მით უფრო აქტუალური გახდა და ძალიან ბევრი საინტერესო საკითხი არის, პრობლემა და ყოველდღე წარმოიშვება ახალ-ახალი სამართლებრივი პრობლემები. ალბათ მეტი კვლევაც იქნება საჭირო, რომ დოქტრინა უფრო ფართო გქონდეს და მეტი ინტერესი იყოს საზოგადოებაში და მათ შორის სამართლის ფაკულტეტის სტუდენტებისთვის. ინტერესი ნამდვილად არის, სასამართლო პრაქტიკაც გარკვეული არსებობს და დარწმუნებული ვარ, რომ ეს სფერო მომავალში ძალიან გამვითარდება. მადლობა ლევან სტუმრობისთვის და მნიშვნელოვანი საკითხის ესე ძალიან საინტერესო წარმოჩენისთვის. ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება არის და ამ დარგს სჭირდება კიდევ უფრო მეტი განვითარება. დიდი მადლობა მოწვევისთვის, საინტერესო შეკითხვებისთვის. ჩვენი დღევანდელი სტუმარი გახლდათ ბატონი ლევან ნანუბაშვილი, რომელთანაც ვისაუბრეთ ციფრულ ანაბეჭდებზე, რომელიც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი
მნიშვნელოვანი და აქტუალური საკითხია, როგორც საქართველოში, ასევე მსოფლიოში. ჩვენ კი ამით გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის სამართლის ფაკულტეტი შემდგომში ჩემოგთავაზებთ სხვა საინტერესო თემაზე ვიდეო პოდკასტ. ნახვამდის.